Când grămadele discuții este tema, tu mărturisești că alături statul sigurs. Trandez nișnolovania este să cîte chiar gilo privire bisatista. Rășei tuala mașem de grad sigurs tu mărturisești că alături statul sigur ucunda. Când este umbră bie Isa ubreben să cîte chiar ucrat detaliurat. Tu mă nemde mă de tu năhot. Si ușe de romelici cîte mă gădem grem majgupma. Am să cîte chiar năgavșire bie tu amzada. Ramdenet mnishnovania goristvis tvitmartveli khalakis statusi. Es kitva chven magadamgrebma jgupma dges shemtkhovitobis printsipit chercheul mokhalakeebs dausva. Mat umravlesobas pasuxi ar aks, radgan rogorc amboben sakitkhi mattvis bundovania. Kitven upro kargat itsia da unda khondet da ra ara. Tkveri azrit? Unda khondes. Rato? Aba ra vitsi, unda khondes da. Ratkoma, unda khondes. Rato? Imito. Քաղաքի არის საერთოდ გორი ჯერა? Რაიონი ვართ ალბათ, თუ რა ვართ, ვეღარ მიგებს, სოფელი ვართ, თუ რა ვართ. Მოქალაქეების ის ნაწილი, ვისაც თემაზე ინფორმაცია აქვს, ამბობს, რომ გორისთვის თვითმართველი ქალაქის სტატუსის დაბრუნება მნიშვნელოვანია. Მათი განმარტებით, ქალაქსა და სოფელში პრიორიტეტული საკითხები ადგილობრივებმა ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად საჭიროებების მიხედვით უნდა დაალაგონ. Რა თქმა უნდა, უნდა გქონდეს ჩვენ ქალაქს თვითმართველი ქალაქის სტატუსი, რადგან ეს ყველაფერი დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი იქნება ამ ყველაფრისთვის, რადგან თუ სოფელს ექნება თავისი ბიუჯეტი, ანუ ქალაქის რეგიონს და ქალაქს ექნება თავის ბიუჯეტი, ეს ყველაფერი უკეთესი იქნება, რადგან ის ბიუჯეტი ხმარდება სპორტულ აქტივობებს, სასწავლო ღონისძიებებს და ეს ყველაფერი ძალიან კარგი იქნება. Რად ქალაქმა თვითონ მართოს თავისი ბიუჯეტის და რა ვიცი, რაც არის გადასაწყვეტი საკითხები უნდა გადაწყვიტოს თვითონ. Da, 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 devii timpare, când vei să-ți gădui, tu ești să-ți rămâi cu atmașini. Nici te lua niari să-ți arăt, să-ți gădui, șarful, bă, mare, ramde în atahorțile, sunt municipalitate, ia mazda, să-ți gădui, să-ți ramde în atahorțile, este mie ori care scoală ni s-a pitri. Țarke, halaki, ho, țarke, sofeli, ho. Rai că mi-i din nebicicune, halako mi-i din nebicicune. Da, din nici te lua niari. Ai, cala pristin. Ro, da, mă uchi de beli, cu da, tu ton, ta visit, argat, martot. Ce mi-a zis, ce i-a rogors, condes, tu martueli, kalakis statusi, imitom rom, sopels, tavisi, biuget, iuna condes, kalaks, tavisi, anum, martueloba, kalaks, rogors, anum, gors, rogors, kalaks, una condes, tavisi, imitom rom, sakutari, biuget, iro, ekneba, upromet, iram, gaket, deba, kalakšic, anum, sopels, tu ekneba, tu ton, tavisi, biuget, i soplis, tu se upromet, i gaket, deba. Musahleoba, și tu martuelobi, sakit, heptan, da, kaširabit, snoba, dobi, samaglebi, saucile, blobaze, saubrops, experti, tu martuelobi, sakit, hepši. Radeșuile Ganmart Austrum Tu este problema Mugardeba, adgilobrive bituiton gadețvaten rogor martoloba și tshaure bisurui liapt. Mașinul iarico da adgilobrive ma măsahleobam ra, sikethes mumt anișeitle bakopili hoes pacti, romatuis magalitad isrom soplebis problemis Mugareba sud quatis raionul centri tu gamgebeli uzrunul hoptada. Kalakis probleme bis mogvareba ikneboda piradat kalakis ushualot kalakis administratsiis mosagvarebeli is rom sopels ekneboda rayons tavisi byudzheti kalaks tavisi an es informatsia mosakhleobamde ar miitanes kho ar uzrunvelqes am reformis tsarmatebit ganxortsieleba gulisqmob imas ro rodesats kholot 3 tseli aris gasuli reformidan reformis zalashi shesuli dan da mas ise aukmeb da ambob rom ar gaamartla vpikrob ro ar aris martebuli. Gorma tvitmartveli khalakis statusi 2014 წელს მიიღო. 2017 წლის 30 ივნისს კი საქართველოს პარლამენტმა მესამე მოსმენით მხარი დაუჭირა ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსში შესატან ცვლილებებს და 12 თვითმართველი ქალაქიდან 7-ს მათ შორის გორსაც ჩამოართვა დამოუკიდებელი თვითმართველი ერთეული სტატუსი. Წელდება გადაცემა და ამჯერად წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმრებს პარტია ლელო საქართველოს წევრი პაპუნა კობერიძე გვერდდება ღია ეთერში ასევე ექსპერტი თვითმართველობის საკითხებში მიშა ჩიტაძე გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონებო, მინდა მადლობა გითხრათ იმისათვის რომ მოხვედით და იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო მიშა, კითხეთ თქვენთან გადმო პირველ რიგში რაც მაინტერესებს ესეთი მცირე ექსკურსი გავაკეთოთ 2013 წლისკენ.
როდესაც საქართველოს მთავრობამ დაადგინა დეცენტრალიზაციის და თვითმმართველობის განვითარების სტრატეგიის ძირითადი პრინციპები. Როგორ გახდა ჯერ პირველ რიგში, ამაზე რომ ვისაუბროთ, როგორ მიიღო ქალაქების ნაწილმა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი და შემდეგ უკვე როგორ ჩამოართვა ეს სტატუსი, ამაზე ვისაუბროთ. Ეს იყო ერთ-ერთი ძირითადი დაპირება, რომლითაც მოქმედი ხელისუფლება მოვიდა ხელისუფლებაში და სწორედ აი აქედან რომ დავიწყოთ ეს ერთგვარი ექსკურსი დროში მოგზაურობა იმისათვის, რომ გავიხსენოთ როგორ მიიღო ჩვენმა ქალაქმა დანარჩენ ექვს ქალაქთან ერთად ანუ იმ ქალაქებს გულისხმობ, რომლებსაც უკვე აქვთ ჩამორთმეული თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, აი ეს სტატუსი. Ვისაუბრებ მაყურებელს, ყველაფერი დაიწყო იმით, რომ ქართული ოსმალების წინასაარჩევნო დაპირებებში მთავარი და ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი პუნქტი იყო ეს თვითმმართველობის განვითარება, თვითმმართველობის დეცენტრალიზაციის განვითარება საქართველოში. შესაბამისად, მათი გამარჯვების შემდეგ დაიწყო კიდევაც მოძრაობა, იყო საერთაშორისო აზნაზის გამოსვლა, თქვათ, ფეხზე ალგორითაში და კლას ბატონო ბიზნესთვის ამ თემასთან დაკავშირებით. Დაიწყო პროცესი, დაიწყო საკმაოდ დიდი წინააღმდეგობები სხვადასხვა ინსტიტუციებისგან. ძირითადად ეს იყო რაღაცა ისეთი ორგანოები, რომლებსაც ადოღაც ვლინდნენ, რომ დამანგრეველი იქნებოდა თვითმმართველობის განვითარება და დეცენტრალიზაცია ქვეყნისთვის. Მაგრამ, ყოველ შემთხვევაში, იმ ეტაპზე გარკვეული კომპრომისების და გარკვეული ბრძოლის შემდეგ მივახციეთ იმას, რომ გამოეყო რამდენიმე თვითმმართველი ქალაქი. Რა თქმა უნდა, უფრო მეტზე იყო საუბარი და უფრო მეტი ქალაქის გამოყოფაზე იყო იმ ეტაპზე საუბარი, მაგრამ ამ ვაჭრობის და თქვათ ამ ბრძოლის შედეგად რაღაცნაირად თქვათ ლოგიკური რომ გაეხადას გამოყვეს მხოლოდ და მხოლოდ რეგიონალური ცენტრები, ეს იყო თქვათ სამეგრელოში ზუგდიდი, და ასე შემდეგ. Ამ ქალაქებს შორის მოხდა ისეთი ქალაქები, როგორიცაა მცხეთა-თავისთავად ძალიან პატარა ქალაქი, თქვათ იგივე ამბროლაური, რომელიც ძალიან პატარა თავისი თქვათ ზომით, მაგრამ ეს გაკეთდა. Იყო იდეა, რომ ეს თქვათ ტერიტორიული ოპტიმიზაცია არ ეხებოდა მხოლოდ და მხოლოდ ქალაქების გამოყოფას. Იყო იდეა, რომ გაკეთებულიყო უფრო წვრილი სასოფლო მუნიციპალიტეტების და ამაზეც იყო თქვა ბევრი ჯაბაასი, იყო გათვლების პირადად ჩვენმა ორგანიზაციამ გააკეთა გორის მუნიციპალიტეტის მოდელირება, თქვა როგორ შეიძლებოდა რამდენადაც შეიძლებოდა გაყოფილიყო და ამის რამდენიმე ვარიანტი იყო, თქვა ყოფილი არ განიხილებოდა, მაგრამ იყო იდეები, რომ თქვა ექსტერიტორიული ყოფილიყო თუ იმ გაგებით, რომ თქვა გორის მუნიციპალიტეტის ნაწილი და თქვა ქარელის მუნიციპალიტეტის ნაწილი შეიძლება ან კასპიის შეიძლება ერთი მუნიციპალიტეტი წარმოექვნა, მაგრამ აქამდე არ მევიდა, ყველაფერი ჩაიგეტა იმაზე და მაშინდელი ძირითადი მიღწევა და ძირითადი თქვა წარმატება ამ რეფორმისა იყო ორი რამ, ეს არის თვითმმართველი ქალაქების გამოყოფა და თვითმმართველი ქალაქების რაოდენობის გაზრდა ამ რეგიონალურ ცენტრების გამოყოფის ხარჯზე და მეორე იყო პირდაპირ არჩეული მერის შემოღება თვითმმართველობაში. Გარკვეული დრო გავიდა და ეს ვერ აიტანა მართველმა სისტემამ და დაიწყო უკვე მას შემდეგ, რაც თქვა ის მოწინააღმდეგე ფრთა მოვიდა ხელისუფლებაში, ვინც თავიდან როგორ წინააღმდეგობოდა ამაზე, მაშინ უკვე რევანში დაიწყეს და პრინციპში გამოუვიდათ კიდევაც იმ ქალაქების ნაწილში მთლიანად აღადგინეს სტატუს-კვო, რაც მანამდე არსებობდა. დაახლოებით ისტორია ასეთია. ქალაქი ისა მერებს ვერ შეეხნენ, იმიტომ რომ პირდაპირ არჩეული მერი ცოტა სხვანაირად აღწერს და თქვა პირდაპირ არჩეული, რა თქმა უნდა, ის სიამოვნებით გააუქმებდნენ ამასაც, მაგრამ პირდაპირ არჩეული მერის გაუქმება პირდაპირ დემოკრატიაზე გაუქმება, ეგრევე ღიად და დემოკრატიაზე დარტყმა ღიად და შესაბამისად ამას მოერიდნენ, თორე ამასაც დიდი სიამოვნებით გააკეთებენ. ბატონო პაპუნა, კითხო თქვენთან გადმოვალ, ძალიან ხშირად, როდესაც ჩვენ ამ საკითხს განვიხილავთ ხოლმე,
თქვენ ასახელებთ, რომ ეს ჩვენი რეგიონისთვის და ჩვენი მუნიციპალიტეტისათვის ნომერ მეორე პრობლემა, ანუ ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, და უშოთ ჩვენ ხშირად ვაკეთებთ ხოლმე აქცენტს, რომ პირველი პრობლემა ეს არის ოკუპაცია. Თუმცა თქვენ ამბობთ, რომ ეს საკითხიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. Თვითონ იყავით იმ საკრებულოს დეპუტატი, რომელმაც გორისთვის თვითმართველი ქალაქის სტატუსის შეჩერებას დაუჭირა მხარი. Როგორ ხდებოდა, როგორ მიმდინარეობდა ეს პროცესები ადგილობრივ დონეზე? Მე ვიცი, რომ არაერთმა არასამთავრობო ორგანიზაციამ მიმართა იმ დროისათვის მთავრობას წერილით განცხადებით. Გარდა ამისა, გაიმართა შეხვედრები გორში, არ ვიცი რამდენად ეს წრებოდით, გორის სახელმწიფო უნივერსიტეტშიც იყო ამ საკითხზე გამართული შეხვედრა. Ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები, ადგილობრივი მესამე სექტორი და საზოგადოება აპროტესტებდა სწორედ იმას, რომ გორის თვითმართველი ქალაქის სტატუსი ჩამორთმეოდა. Აი, როგორ მიმდინარეობდა ადგილობრივ დონეზე ეს პროცესები, თქვენ რომ მოგვიყვეთ? კი ბატონო, პირველად შემოგესალმებით მოგესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. Ცოტა მეც გავაგრძელებ მიშას, ასე ვთქვათ, პატარა აკურს გავაკეთებ. Რომ აისტორიული დაპირებებზე, რომელზეც მისა ვისაუბრა, ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმა, რომლის ერთ-ერთი ძალიან აქტიური მონაწილე გახდა თვითონ მიშა. დარჩენილია, არ ვახსენებ კიდე ის ადამიანები, ვინც უშუალოდ იყებდნენ აი ამ პროცესში ძალიან სერიოზულ მონაწილეობას. ესენი არიან თვითმმართველობის საკითხებში სერიოზული ექსპერტები: კოტე კანდელაკი, ირაკლი ელაშვილი, თენგი შებიელაშვილი, აი ეს ხალხი და კიდევ იქ რიგი ადამიანები, ვინც აი ეს ძალიან წარმატებული რეფორმა განახორციელეს და მეც ვიყავი ერთ-ერთი აქტიური მომხრე, მიუხედავად იმისა, რომ მაშინ გახდით მე გაერთიანებული მუნიციპალიტეტის გამგებელი. პირველმა მე დაუჭირე მხარი, შესაბამისად მივმართე ცენტრალურ ხელისუფლებას, რომ ჩვენ ვიყავით მზად და მიშამ დაიწყო ხელმოწერების შეგროვება მთელი ქალაქის მასშტაბით და აი ესე განახორციელეთ, აი ეს ძალიან მართლა წარმატებული რეფორმა, თუმცა რომ მე სამწუხაროდ ეს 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 გავა არა ისო ქალაქი გამოყოფილიყო მაშინ ბაბუნავ დაუჭირა მხარი არა მხოლოდ იმას რომ ქალაქი გამოყოფილიყო არა მომზადდა ვთქვათ წერილობითი დოკუმენტი რომ ხარს უჭერდნენ მუნიციპალიტეტის ხუთ მუნიციპალიტეტად ეს პლუს 5 ასეთი ფორმულით იყო ქალაქი პლუს 5 მუნიციპალიტეტი რაც ბევრად უფრო ეფექტიანია ბევრად უფრო ეფექტური იყო გეთახმებმიშა თუმცა ერთი მომენტი იყო რომ მაინც რადგანაც საპილოტე იყო თქვენს მოდით 3 წელი შევხედოთ და დააგვირდით საპილოტო მაშინ 4 წელი კი არის 3 წელი კი იმიტომ რომ მე შევხედოთ და მე ფიქრობ რომ ესო გაგრძელებული იყო მაგა ხო 1 პლუს 5 მივიღებდი და დაიყოფო და უკვე პლუს კიდე 5 მუნიციპალიტეტი შეიქმნებოდა ჩვენ რეგიონში რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ კიდე ერთხელ ვამბობ მომსახურების გარეთ გატანა და თვითმართველობის როლის გაძლიერება არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი ყველაზე გადარჩენის მთავარი პირობა სამწუხაროდ შემდეგ ქართულმა უცნებამ ვიდაპირ ვიტყვირო, ფეხბურთში გათელა, ეს ძალიან სერიოზული რეფორმაა. Და სწორედ იმის გამო, რომ ხა ძალიან მარტივად აქვს მოსახლეობისთვის, სწორედ იმის გამო, რომ მიიღეს თვითმართველი ქალაქის ცალკე მერი, მიიღეს რაიონის ცალკე გამგებელი, იქ მოხდა დაპირისპირება და ანუ ორ ადამიანთან ურთიერთობა სჯობია კონდეს ერთთან, ხო თავისთავად ორინა შეიძლება ერთი ცოტა ურჩი გამოდგეს, ხალეში ამბობ, მაგრამ ურჩი რა თქმა უნდა, გამოდგა ესეთი გამგებელი და პირდაპირ ამბობ, იყო დავითონიაშვილი ესეთი გამგებელი, რომელთანაც სერიოზული, ესე ვთქვათ, დაპირისპირება მოხდა ხელისუფლების მიერ და ნუ ესე ვთქვათ, გავიდა უკვე გარკვეული ეს სამი საპილოტო პროგრამა და ხელისუფლებამ ისევ გააერთიანა მუნიციპალიტეტი, რაც ჩემი აზრით იყო აბსოლუტურად გამომართული. დიახი, თქვენ საუბრობდით დაპირისპირებაზე, გარდა იმისა, რომ დაუშვათ ორი ადამიანის გაკონტროლებაზე უფრო ადვილი არის ერთი ადამიანის გაკონტროლება, სხვა რა არგუმენტი შეიძლება ჰქონოდა ხელისუფლებას ამ შემთხვევაში? ქართული ოცნება, მე აქვე აღნიშნავ, რომ ისინი იყვნენ დაპატიჟებულები თქვენთან ერთად ეთერში უნდა გამოსულიყვნენ, თუმცა მათ უარი განაცხადეს და არჩიეს, რომ მარტო ჰქონდეთ ჩართვა, მოგვიანებით ისინი იქნებიან თქვენი მოპასუხე მხარეთ, იქნება წარმოდგენილი ამ შემთხვევაში ქართული ოცნება. თუმცა აი რომ მითხრათ კონკრეტულად, რატომ იყო თქვენი ვარაუდით, თქვენი შეფასებით მართლმა პარტიამ ეს გადაწყვეტილება ჯერ პირველ რიგში, რომ დაუჭირა მხარი ამას, რომ ქონოდა რამოდენიმე ქალაქს თვითმართველი ქალაქის სტატუსი და შემდეგ ამ ქალაქებს ჩამოართვეს? იმიტომ რომ მაკა, იმიტომ რომ სწორედ ეგ არ ვახსენე, სწორედ ძალაუფლების კონცენტრაციისთვის
ert khelshi mokcevistvis am dalauplebis ise ro kider khel amob tvitmartvelobis arsi ra ari kho rodesats shen ganakhurtsielo sheni ekskluziv upleba musileba shen kontrolovat rayonshi mosakhleobis chartulobit da mosakhleobis uplebebit საზოგადოებრივი მნიშვნელობის საკითხი არის და კონდეს შეენი დაფინანსების წყარო ეს არის ყველაზე მთავარი ხო თვითმართველობაში ამ შემთხვევაში ჩემი აზრით ის უსუსური არგუმენტები რომელიც მაშინ ხელისუფლება წარმოადგენდა თითქოს ხარჯები იყო ბაზრდილი რაღაცა და ვითომ დაიწეს სამრების შემოჭრის პოლიტიკა რაც იყო აბსოლუტურად ფარსი მე ძალიან კარგად მახსოვს და მიშას ეხმობა ამაზე ირაკლი მელაშვილმა და კუნტე კანდელაკმა გასცეს ძალიან საკადრესი პასუხი და ყველა ეს პუნქტობრივ გაუბათილეს ხელისუფლებას ისტავში უსუსური არგუმენტები. აქ აქ საინტერესო კიდე ეს იყო როგორ გააკეთეს თქვა ეს კონტრრეფორმა ესე დავარქვევდი მე ამას, იმიტომ რომ გამოკითხვა, ყველა გამოკითხვა აჩვენებდა იმას, რომ საქართველოს მოსახლეობის 96% ეგ უცოდად მახსოვს. 17 ის წინააღმდეგ ეწინააღმდეგებოდა ესეც თქვა ამ ცვლილებას. აქ არ ლაპარაკი თქვა გორზე ზუგდიძე და იმას, რასაც საქართველოს მასშტაბით. რატომ არის საქართველოს მასშტაბით? ჩვენ რომ გაგვეზომა ეს პარამეტრები თქვა გორში, ზუგდიძე, თელავში ან სხვა თვითმართულ ქალაქებში ბევრად უფრო დიდ განსხვავებას მივიღებდით. მაგრამ უტიფრად უნამუსოდ მივიდნენ და გააკეთეს ეს. დააძალეს და კარგად მახსოვს მე დეპუტატების ზოგიერთი დეპუტატის სახე, რომელსაც აშკარად ეთქობოდა რომ mai zâmbeți că așa cum s-a răcit pe aici, odată magram mai încăți ia chelii, ho. Da, acum vei vedea că de acest moment iar o cuvânt rar este titlul. Noi dau încă să ajungem la un ideal sistem, trebuie să facem. Da, este o orientă summit, este o orientă executivist, reforma romesc gata, dar mișa mișa zdrău în delvam tauroba. Chatul este tot cu atât mașinile cu tot cu trebuie să am iată și tot mașinile este ule, s-o plebis la. Ce vor să zic cu mișa? Ხო პატა ჩხეიძე რო იყო, მაშინ იყო პატა იყო ქალაქ გორის ქალაქ გორის მერი იყო და არა მუნიციპალიტეტის. მე ჩათვალეს რო თქვა 3000 ცენტრში ძალიან ძნელი იყო კონტროლი და ყველაფერი კონტროლს აბსოლუტურად ვეთანხმები მე პაპუნას ამაში. იმიტომ რომ ყველაფერი, ყველა გადაწყვეტილება ეფუძნება იმას, რამდენად შეუძლია კონტროლი და მათ კონტროლი გონიათ ის რომ ყველას პირდაპირ რაღაცა მუშტი დარტყმით უნდა თქვა ვერტიკალს აშენებენ ცენტრალიზებული ქვეყანა გვაქვს თავიდან ბოლომდე. საბჭოთა კავშირზე კიდე უარესი, იმიტომ რომ კიდე ერთხელ ვამბობ, საბჭოთა კავშირის სოფლის საბჭოები არსებობდა, დღეს ეგენიც აღარ არსებობს. ისე რომ ჩვენ გვაქვს საბჭოთა მოდელი თავის კიდე უფრო გაუარესებული სახით. საბჭოთა მოდელი გვაქვს. და მაშინ ეს 3000 თვითმართველი ერთეული აბსოლუტურად გააუქმეს, აიტანეს მეორე დონეზე, რაც მანამდე მეორე დონეზე ითვლებოდა. თქვა რაიონების დონე აიძალეს თვითმართველობა და ჩათვალეს რომ აქ გავახორციელებს თვითმართველობას. ფაქტიურად ამეთი მოკლეს მთელი თვითმართველობის რეფორმის არსი. ზუსტად ამის ტალღაზე მოვიდა და ამის თქვა სუფხარეზე მოვიდა ქართული ოცნება, რომელმაც დაიწყო თავიდან თქვა რეფორმა, მაგრამ შემოატრიალა და აღადგინა აბსოლუტურად თითქმის მთლიანად აღადგინა სტატუსკო, ესე იგი დაუბრუნდეს პირველ მიშასეულ მოდელს. თუ არ მოსწონთ მიშა, მაშინ ეს მოდელი რატომ მოსწონთ, მაგას ვერ ვიგებ. ხო, იმიტომ რომ ეს არის რა, ცენტრალიზებული ქვეყნისთვის ეს არის იდეალური მოდელი, იმიტომ რომ პირდაპირ ცენტრიდან იმართება, დღეს ჩვენ თვითმართველობაზე ლაპარაკობთ, მაგრამ სრული პასუხისგებლობით ვამბობ, თვითმართველობა საქართველოში არ არსებობს. არ არის თვითმართველობა, ეს არ არის თვითმართველობა, ეს არის სუროგატი. ეს არის რაღაც, ну, არ ვიცი რა არის. ეს არის დემოკრატიული ცენტრალიზმის საბჭოთა სისტემა მოქმედებაში. აი ეს არის დღეს რაში ცხოვრობთ რა. გვინდა რამის გაკეთება, უნდა შევცვალოთ ეს სისტემა. ვერ შევცვლით, იქნებით ისე იმ ნაგავში, სადაც ვივართ. არ გვექნება არავითარ შემთხვევაში და ეს მაგის შევცვლი ყველაზე მეტად, როცა დამოუკიდებელ სასამართლოზე ლაპარაკო. დამოუკიდებელი სასამართლო თუ არ ჭირდება მართლის სისტემას, არასოდეს არ გვექნება. შესაბამისად პირველადი არის მართლობის ნორმალური დეცენტრალიზებული სისტემის შემოღება, რომელსაც ის უნდა დაჭირდება ნორმალურ სასამართლოს და აი მაშინ შეძლებს შექმნას, თორე თუ არ გვექნება ნორმალური მართლის სისტემა, ყოველთვის გვექნება არასამართლიანი სასამართლო,
ისე რომ თქვა მარტო სასამართლოს რეფორმა ამ ყველაფრის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. ამიტომ პირველად უნდა დავიწყოთ ქვეყნის მოწყობა საზრდილიდან ავაშენოს საზრდილი მე დაგვჭირდება სასამართლოს და ყველაფერი დანარჩენის რაც კი თქვა სახელმწიფო ატრიბუტიკა თუ რაღაც. დიახ ბატონო პაპუნა ამჯერად ისევ თქვენთან გადმოვაკითხვით თქვენ იყავით მოქმედი საკრებულოს თავმჯდომარე მაშინ როდესაც გორს ქონდა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი. მოდი გითხარით აი ახლა ჩვენ ზოგადად ეს გადაცემა მზადდება იმისათვის რომ მოქალაქეებს მეტი ინფორმაცია ჰქონდეთ იმის შესახებ თუ რა არის ადგილობრივი თვითმმართველობა და თვითმმართველი ქალაქის სტატუსი რა პრივილეგიებს აძლევს ჩვენს ქალაქს. აი რომ გითხრათ რა ხდებოდა მაშინ განსხვავებულად შემდეგ ბატონო მიშა თქვენთან გადმოვალ იგივე კითხვით ჯერ პირველ რიგში აი თქვენ როგორც მაშინდელმა მოქმედმა საკრებულოს თავმჯდომარემ აი რა კეთდებოდა გორისთვის რა კეთდებოდა რაიონებისათვის ამის შესახებ რომ ისაუბროთ იბოდარო პირველ რიგში მოდით იქიდან დავიწყებ რომ ოდესაც განხორციელდა უკვე დეცენტრალიზაცია და მინდა მოსახლეობას აუხსნა რომ ხალხის ხშირ შემთხვევაში მოსახლეობას აქვს არასწორი ინფორმაცია, რომ გონიათ, რომ გორი ქალაქი არ არის და ქალაქის სტატუსი წაართვის. ქალაქის სტატუსი გორისთვის არავის აუცილებელია, გორი ყოველთვის ქალაქი იყო და დღესაც ქალაქია, უბრალოდ აქ ლაპარაკი თვითმმართველ ქალაქს. ანუ რას ნიშნავს თვითმმართველი ქალაქი? ქალაქი, რომელსაც ყავს თავისი, ანუ ამ ქალაქის არჩეული პირდაპირ წესით არჩეული მერი და ასევე პირდაპირ წესით არჩეული საკრებულო. რაც იყო ჩვენ შემთხვევაში 2014 წელს ასევე რაიონს ყავდა თავისი არჩეული მაშინ გამგებელი ერქვა, ოღონდ ისიც პირდაპირ წესით ირჩეოდა და ასევე ირჩეოდა საკრებულოს. პირველი რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია, გეტყვით რომ მე როდესაც გაერთიანებული მუნიციპალიტეტის გამგებელი გახდით, ეს იყო 2012 წლის ბოლოს დავინიშნე დეკემბერში, მაშინ თავიდან რადგან ჩვენი ბიუჯეტი იყო 19 მილიონი, დაგეგმეზე დაგეგმებოდა საუბარი, მე შესაძლებელია რა თქმა უნდა უფრო მეძე ადიოდა, მაგრამ და რაიონის ბიუჯეტი იყო 10 მილიონი. ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც მოხდა გაყოფა რაიონის და ქალაქის, ხო, 29 მილიონი ჰქონდა უკვე ჩვენ, 10 მილიონი ჰქონდა უკვე რაიონს. ანუ უკვე რამხელა 10 მილიონით უკვე წინ ვიყავით ბიუჯეტით ძალიან. მე ექსკლუზიური უფლებამოსილების განხორციელება. ეხლა დამარწმუნდეთ, მე როგორც გამგებელი ვიყავი და გეტყვით რომ აი ამ ბიუჯეტით 19 მილიონი ბიუჯეტი ძალიან მიჭირდა, იმიტომ რომ სოფლებში იყო უამრავი პრობლემები, ხო, ქალაქში იყო უამრავი პრობლემა. რამდენად უნდა გავჭრელიყავი? ხო, თავისთავად ხადი. როდესაც ქალაქს ყავდა უკვე თვითმმართველი, თავისი საკრებულო, თავისი მერი არჩეული მერი, გაცილებით ეფექტური მმართველობა იყო როგორც ქალაქში, ასევე რაიონში. ეს შანდა ბიუჯეტის ხრივაც და ასევე განხორციელებული სხვადასხვა პროექტების ხრივაც. ესე რომ ეს იყო კიდევ ერთხელ ამბობ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი. სამწუხაროდ მე რაც მოხდა ძალიან კარგად ისეთ. დიახ ბატონო მიშა, ახლა თქვენთან გადმოვალ იგივე კითხვით, რა პრივილეგიები გვქონდა და რა დაასახელა მაშინ მართლმა პარტიამ არგუმენტად, როდესაც ამბობდა რომ თვითმმართველი ქალაქის სტატუსის ჩამორთმევა, თუნდაც ახლა რა არგუმენტებს ვისმენთ ხოლმე ამასთან დაკავშირებით, გორისთვის იქნებოდა უფრო მომგებიანი. ძირითადი არგუმენტი რაც ჰქონდათ მაშინ ეს იყო ხარჯ ეფექტიანობა, ამბობდნენ რომ თქვათ ეს დუბლირება ხდება და ძალიან ბევრი თქვათ სერვისები კეთდება, სერვისები რა არის აიპებია შექმნილი, ისე რომ ბევრ ფულს ხარჯავთ ადმინისტრაციულ ადმინისტრაციულ ხარჯს ძალიან მაღლა მიდის, გამის გაერთიანებით ჩათვალეს რომ შეძლებდნენ თქვათ ხარჯის შემცირებას, თუმცა მოდი შევხედოთ ახლა რა ხდება. მაშინვე როდესაც გაერთიანდა თქვათ ეს ორივე მუნიციპალიტეტი სულ იყო ორი ჯამში იყო 56 აიპი. გახარეს 10. და თანამშრომელთა რაოდენობა შემცირდა მხოლოდ და მხოლოდ 40 ადამიანით. ესე იგი თითო აიპზე თითოც კი არა. და მე დროთა განმავლობაში ის აღადგინეს კიდევაც და ახლა გაცილებით მეტი ხალხი მუშაობს იმ აიპებში, ვიდრე იმ 56 იმ 10 თუ 11 აიპში, ვიდრე იმ 56 აიპში მუშაობდა. ისე რომ ამ ეს იყო სუფთა წმინდა წყლის ტყუილი დემაგოგია და ასე შემდეგ, ყველა ეპიტეტი შეგვიძლია თამამად გამოვიყენოთ ამის მიმართ. ბიჭო, მომატე თუ გახსოვს, მე წეგანაც გავიმეორე. ეხლა ზუსტად ციფრები დავუსაბუთ ეს. კი. ირაკლი და კოტემ
Motivația este să le dăm de dar matla comediti cu atât soplisca e mai bine. Mă gândesc, e nevoie de demit, e să arăt la perișe la maze bulit, dar dacă sunt la maze pirniși, romlis tu ca nas, sac mot, mahinge sistema, tu ești sau tot centralizat bulit sistema, ima lep. Ami, asta mi-e bine, trai, beuris, cum ar fi, arau, ucoi, dau, ucoi, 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 Da, mă rog, pus șehe, de trei, entuzi, guac, odri, roi, san procente, igot, agal maso, zotri procente, igot, sa e to, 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 unde găvadi tot care era 60% am eu nauiu cu atât mai tulbi cele să jaro pe nasepși. Ara, e clar unde ai tu asu ai în perioadă ce jucăm eu cu eu jucător gaizan dar atunci. Imara. Și nu zaurăm și cele mai greu. Nu este tu ai tu asu clar. Imara, mereu. Voi. Rar, deci eu este mai arătă da uite cât arătă cei întreba și. Tuit matoloba arari mholod an meris archevitoba an teritoriul mozgova turi tsalki an khoneba tsalki ara es ari qualapris ertobleba tu arareba ertiani da ekhla satkmeli isart khome ro ais gaqopili ro bevri araferi ar moksao bevs verts verapes mevuso da bevri mizes gavo ertio ubrod akhla chekhmelebi iqven da nakhevali ro moandobes 3 tsildan megoni es tselitsadi moandobes ubrod o gaeqot municipaliteti kho da gadaenzilebidat isi es rogos ki morchnen mere Pevri care șef să le pierdă. Am de la din șiroma gaiția, Mișa. Ki. Am de la din șiroma gaiția. Gaup, gaup, ai cu zalian zime moment. Ho, ho, imito, rachal, imito, tal meu. Ce gând cu asta, cu tine, imito, să nu tu tuli adam ia nebise, nu imito, tu cu asta, isi răgaz, vau ce rebi sistem, să vau șoba rebi, gaga uk, mes rat om gaz, romel tăt, zan mati va șeile, bude pevri răgaz gaga, te vede, isi răgaz rachal, mecanisme biroșe, mă rog, da, să vă luăm și să nagavi, mi-i vine, trase, la goc, upusul, da, va vrun, ti snagavi, da, să cam de scondă, da, e, se va. Gata să revoteți. Nu vreau să martau, atât de rău, tuit, să martau, atari, am atuit idealul să martau. Dar vreau să spun, arătați citru. E vertical ziat, cu bili, de absolut urat, cu ai democrație, eroi, cu hoșeile barut, cu atigiu, romeli, ca să soplis, armonul din elicuia, cu i cu toată opoziția partidă. E vertical ziat, e bulida, cu el are absolut urat. Zan martau, e ce șechit, cu amac. Sadme gagi ghiatro, tuit martau, lua seciul central, lui Helisuplemis, tuis.
როდის მე გაგიგიათ. Mare martivie, rei sari batoni, sari mare. Nu te dau tot. Patru, muri, mă rog, sari cu emo, da, mă gândeam. Verticale, da, rați, mă despic. Da, da, da. A, e ce să am zis, atât, da, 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 Ragața, jaci cu bala, își zic cu bolos, dar bolos, impeachmentul mă guiți pe zi, ragața, nu știu chiar cum, cu atât ai putut studia sau nu. Anu, metat de democrație ulico, metat ragața, prometi principiul ragaței, activul ulico. Ara, zan martiu, escal, ai mai. Ecola, saier tot, sare, ja cuia. Beugel, mă ucas, varia, spagal, escal, da, mi-a zahes, atenți, scheu, brigani, care e bolos, comisia și ignebe și mă cuide, mi-e vet. Tot dau ce, gata, ok, de hauza, vinari met, chiar teneli, ara, vinari. Ese cu ani săhele săhele bici, vicii care dați niște cheobas, își au avut arăbdit, așteptii atenție, ho. Iki vechi de pe ho. E tu ce, cheuând de săhele bulos, eclat atunci așa e gribos. Tormete mai mi da, ho. Majoritari da, nici nu mai sami majoritari calacel. Ese care dana cei ma, scram una miigos, când a trecut leva, imaze la scrieba calacchi da. Am sam ma care de monatii leva una miigos, imaze la scrieba tocat mejuri scrieb. Ho, romet arsa interesant de arsa miigos, ho. Arsa ma tu na interesant de mai zama mai scoși la când a trecut leva miigos. Și să vedem ce dăne masuri. Tre, așa e leva, abchela municipalitate, abchela teritoriul, teritoriul, tu măsuri lierte ulis, arsa boba saietot, arsa dararis. Xavela de didiuat soplioș, mă-am gândit. Asociani, britanii s-au gătit, britanii s-au gătit, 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 Ese arari parlamenti, ce n-a cărgat să spună, să chemți pus politicul curs. Politicul curs, să chemți să spună, să chemți pus, ce n-a cărgat, mi-a spus, mă sahle, acuna mi-a spus, mă gala că eps, servise. Ai servise, servise, mi-a spus, mi-a spus, partia rași și de bani, servise. Ai calakis dagwas, da subtaiu bas, ganate bas, scoiesc moscobas, da, uite, lasă, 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 Camusdeleba, dragă, e mini parlament, e magra. Anul adgheului Dunezi, ho, absolut, scala, ușor, funcție sa suris. Jot cum unda? Eure, vidre, itira, ri. Ce e nicio amuntă? Parlament și sulare, sa ce, majoritatea deputat, imi dorim, ca unde vom așa cum asta. Principiul. Aki de șen, ha, s-o prins arceului, am isarceului, mi sarceului, de uke, scoanari pasul zgrăbă de vom, șeni, se scoate, nu s-a hlăbuit, stina și da, hai să avem și noi oameni. Deci, ce sacrebulo sta complexe, bastan de capșire, bita uțile, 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 iar arsebobs da zamien sudat ismis ratmaundes tunca tu arsebobs gamosavali da ra forma arsebobs sore dam gamosavlis ai amaze rom isaubrot a baton papuna jer tkuens mosazrebas movismet batono misha mere tkuen tan gadmoval ti tra me agitkoms ro isi ku idealori metki metki ro isu kide uketesi iko met 100 tsis upro upro meta demokratiuli iko metki vidre ekhla samtukharobs misham sore distkuaro modi dauitsqot ikidan ro tu da aqvidit principshi tkuen Am saubarșit de gaujgeret, am mișcat de gaujgeret. Ești are politicul neba. Anu, lasă niște. Tu ești politicul neba, argi neba. Ho. Ara naire, tu tot doriți să nu te arăți saubarțki, ari zedmet. Am îți tot vambut ro. Coela feri. Iți creva să te uite. Ho. Tu ar da ișa la is. Centralul verticali. Romelit se marta us absolut ro. Coela pers. Da coela ubașii, credeba coela. La coia. Da, se șerge, da, se șerge. ISV, guvernatorul Institutului Romelu Masuna și Iasul, stau și funcția, dar are echla o gurță magalitat, guvernatorul Institutului Marta, Austrianat, Regios, da, mi se nevasul nu zia, da, mă bine, buli, da, se șemne. Arsit, guvernatorul funcționează, hold up, coordinația, coordinația municipalității de Șuris. Da, arăt,
Da, tu cântrezi, abia da, mai sunt casier, da, inișine, da, spada, structură, visa, da, amat gareșe, adam, inișine, da, inișine. Am dat, mă bro, cam o savali, aris, este atât de tramișit. Samtul Harut, arceu, nu mă urați, mă cuda, mă cuda, cam o savali, cineva, rodusiat, mă picro, bro, coaliția, nu mă urmă, mă urmă, mă urmă, da, cineva, azrta, este tot cuat, cidili, da, asta ce deși, mă urmă, mă urmă, da, i-am dat, ce-și mai întreba, da, sata uite, cineva, neba, realului, decentralizație. Da, im s-a dat o vizită, gașul va fi da, roadele vor fi municipalitate, ma gazdar dos, ta uzi, și nu s-a luat vizită, ma gazdar dos, ma uzi, ma uzi, tu ca te iei aris, stai în sahmul zeu, mi gorși, gorși aris, upri stihe, es, tu ca te romesc, ca da, zimete vizitorii haos. Și da, eti te trei ar putea să te lovim de ugeci. Anu, tu ce ne s-a putut arăta, pina se via, gaga ce ne da. Și tu ari zumne, rolis gazdele ere baze, ho, rapid tu mă tot obazan da uzi. Am uitat la paracolo, politicul ne bari, colaze tau de tau. Dacă nu mi-aș atunci când tânăt să gândmoale igive că trebuie magali te tisrat să măcătauri te stătumet al să rodesat sacrătul sub parlament am îngătuit martorul obiscodexi ai israt is reforme birat suca am asmoc ai co sărite șorisă să zogadă obisnu credenat sărite nișnolonat da debita ce pase buli să zogadă obam da debita ce pase es sacit trebuie tân nădgil obriu donezat sacrătul oșit stumte să abolo jamșim iuget israt miuget rogor șeid Barom, Sheikh Salosiseu, tu arsebobs Raime Bergeti, amisatvis rom, kalakebma, romelsats chamoertva, tvitmartvali kalakis statusi 2017 cels, daibrunon es statusi. An dabrunebis shemdegats ki, ra sheidzleba Sheikh Salos imisatvis rom, tseganraze tu saubrobdit, sauketeso modeli miviqot kveqnisa, sadats kalakebs matchoris iset, ekha rodesats chven saubrobt Goris munitsipalitetze, es aris ert-erti ყველაზე დიდი მუნიციპალიტეტი, ხომ არ არის ეს პატარა მუნიციპალიტეტი, როგორ შეიძლება რომ აი ამ ყველაფრის რეგულირება მოხდეს, რომ თვითმართველი ქალაქის სტატუსი დაუბრუნდეს იმ ქალაქებს, რომლებსაც ეს ჩამოერთო. Mă ciocă sceptic, ვიქნები თქვა, პაპუნასგან განსხვავებით, იმიტომ რომ არ გონია რომ აი ზამაში კოალიციურ მოთავრობას გამოასრულოს, როდესღაც კი მიულენ, მაგრამ პირველივე ეტაპზე არა. Ამ წუთში მე ვერ ხედავ ძალებს. Არა, პირველ ეტაპზე გეთახრები, რომ არის. Ხო, არა, უბრალოდ მე ამ წუთში რა არის ის, რომ თქვა, აი ის რომ გაიზარდა, რა ქვია, პროპორციული სიების ისა პროპორციული არჩეული დეპუტატების რაოდენობა საკრებულოში, ეს იყო ინტერპარტიული შეთანხმება და ამას წინააღმდეგ არც ერთი პარტია არ წასულა. Ფაქტიურად, ну გარდა, მე მგონი თქვენი პარტია აღარ მახსოვს უბრალოდ რა. Ხო და ამიტომ მე ვერ ვხედავ პარტიებს, რომელმაც სერიოზული თქვა შედეგები მიიღეს და სერიოზული პოლიტიკური გავლენა აქვთ ამარჩევნების შემდეგ, რომლებიც ამას გაეთვალისწინებენ. Იმიტომ რომ ყველა პარტია ამ სისტემას თავის სასარგებლოდ ხედავს. Pentru că metul zevit mă vede, mașina e sistemul ce mze mușeau. Mă grabe sistemul, mă grabe să care e itualistile, mă grabe să se va, ce mze mușeau, mă grabe tan mangre, scho. Pentru că pasul de blog, mă grabe pasul de blog, mă grabe să are basta, e mă grabe beuri de ajas, mă grabe, pentru că la pe zi pasul de blog, mă grabe la pe zi să găsesc pasul. S-a bolojat și s-a bolojat și uite revoluție. S-a bolojat și a roasliani. Tocat perioade de șemne, ragața. Dar apoi iar ce? Radicaluri. Al politicul rusul le bahdeba, radicaluri zale, mi se magra migios. Va că se ide șemne de iatit pe smere, ide ahaze mi va tramito. Am o savali iar ieri. Vigața, nici mă uada, vi s-a tramis politicul zale, e neba pirule și neba e neba da surui. Unda da aici, o să-i proces. Imitor, cu atât eu polonezis magaliti, ho, roța Valensas, pirati, cu atât patronajit mi de este polma. Imitor, mașina s-a umplut, trebuie ho, algoria, polonez, biologa, scoate, via, ce e tan mașini de polonez, mașini de ce e, mașini de ce e. Pe urte era pe tega scoate, vorit, ho. Dar urmă, mi stres. Ca cu stresul iar, este cu lasem să zic economica, e urmă, și ho. Da, amitom, ăla pe ziri de ziri, dar pirveli reforma, ați gata, ales, ești ho, cu atât gardai mi s-a rog, cu atât daiți, ca să-i creagă, ca să bazezi gata, ui suple, vă robeți, ase tu ca să mohta, daiți, ca să-i matul, reforma, da, daiți, ca să-i ușe de bat, s-a zircul idean, da, ala s-a hura uita. Da, mi i găsi de oase, și s-a va mișit și de ghebi, ho, ce nu zau atât ce lies, adghiz, adghiz, და ამოსახებ ერთი ხელის მოსვით ამოსახებ ხელს 30 წელი იკმის 30 წელია ვიღებთ. Და ვარ ამ ტკივილში და უბედურობაში, ხო?
Te imi atesti pe care spusem, că acestea sunt primele vieți, polonile sunt la pare că primele vieți, se gagu ci dar, gagnului mici, dar ca tu mi-ai zlobit utridit. Dar am eu zis, da, aici, cu gazul care e bada, s-a hezia, cu pactia, da? Și a hezit, gine economicul din monacenia, bia e gine, ca să tau da sus, ne bi smier, mi-e speroși, desiți, ți-i sluat, ho? E școala perico, s-a zis că și ea e școala perico, normalul politicul, e batul sistem. Ce ne-ai spart eu lui Martolo Bita Verga Movet? Da, plus, saptoului mentalității a zonului scurte. Sustă, te gare, sustă, saptoului mentalității. Ai să vezi, sustă, vedi că era pe el. Ești partiul lui sistem din Verga Movet, Timitor, ok, cu acra am de nimic partie, mă gândesc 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 Titon vechi, sucue, internet, ise ikcevi, autoritarul regimis, regimul atro, și în tonă zori. Hai să încercăm pe durul. Imitul a avut, rocul a zis, uita, roba, mă tchidon. Raga, să ești mai descontrolul lui, o să fac. Ii zadam mie nevirobele, uite, cuat, ertmanit, mai de mai, zalea, s-a rupt, ertmanit, imagram, raga, raga, să ești, mobil, ho, raga, să ești, da, raga, să ești mai descontrolul lui, mi-i. Îmi tot cu ce rup, iruveli de acolo se mișcă la urmă, ce cu. Are politicul neba. Tu dai cu, ai un suli condeza neba condezro, tu tu martorul lui, roli ca azi e el, dar ai se chiar. Da, o da mere mai se reșene reu de așa. S-a zis că au șut helidan, ai iruveli, se dai cu la efectie în momente, bine, și cu tot ce va nazi tot, tot ce mișa s-a scris etapse, tot ce bizina s-a scris etapse. Rodesat, card blanșii, gagdag, Gagă, ce rea, am mai gagă, zic, o valență scondă, suli, pactul, suli, heli, supleba, dar titul ca să-ți auzi, am izdat la zeho. Es politicul, cu at pasul gheblu, mai ima da mie zeho. Deci, ima ce rea, zato, ca să arse țară, cu da, zahame, ce barot, cu at arse de centralizebul, cu at de espatiul, marșul obispirul, pe și nu se o să amese din țară. Dar coaliciul sunt invitierul, es, i creva zalie, gazele, lidroși proces. Uite, nelela, nelela, miule, nicam de da, s-a dat orieta sa, orieta sa, s-a dat orieta sa, s-a dat orieta sa, s-a dat orieta sa, s-a dat orieta Mătloba minte, gîtrat batonebo, imi s-a dat strom, irebdit, gadet se mașină, n-ați irebdit, mătloba imi s-a dat strom, ce-n smokala keps, imponze, rodesat, sa iam, sa gîtreptan, dacă au șirebdit, ce-n zare, rodesat, custom robdit, tweet martolobi, sa gîtrept, rodesat, gânul, helau, tolme, ce-n se terșe, are rtol, gîtcam strom, tundat, snobire, bam, cutrit, țarmoat, gâns problema, ce-n Zogadat region și am făcut municipalități. Dacă argiero mai este musahle obisatuis, casa gebenaze, ce anima urobisatuis, casa gebenaze, i s-a obrat în problema se romeli țar se vops gorși. Gide vor folgi hrit madluba, smunat ilea obisatuis, da gem și dobe bitina hortis. Քաղաքის სტატუსთან დაკავშირებით საკუთარი მოსაზრება აქვს მართლ პარტიას, ამასთან დაკავშირებით საუბარს განვაგრძობთ გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარესთან დავით რაზმაძესთან ერთად. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა იმისათვის რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ჩვენ წინა სტუმრებთან ერთად ვისაუბრეთ იმის შესახებ. Ერთგვარი ექსკურსი გავიარეთ წინა წლებში, როდის მიიღო გორმა თვითმმართველი ქალაქის სტატუსი და შემდგომ უკვე რა მიზეზით დაკარგა, ჩვენმა სტუმრებმა აი ამ თემებზე ისაუბრეს. თქვენ თქვენი არგუმენტი რომ გითხრათ ამ შემთხვევაში ხელისუფლების არგუმენტი, რა იყო მიზეზი რის გამოც გორის როგორც თვითმმართველი ქალაქის სტატუსზე ითქვა უარი? Didi madluba moțoevisatvis da miuesalmebi, mogesalmebi da miuesalmebi pe auditorias. Me aravar saertot gamopis cinaamdegi, magram amisi unakonde chven argumentebi is kolevebma da im situatsiema romelits sheikna 2014 tslis shemdgom chven moksa იმ გადაწყვეტილების მიღება, რომელიც მიიღო მთლიანად თემა საქართველომ. Ამ შემთხვევაში არის საუბარი თვითმმართველი ქალაქებად გამოყოფილი იყო გორი, ამასთანავე იყო დარჩენილი გორის მუნიციპალიტეტი, ეს ეგრეთ წოდებული რაიონი და ასე იყო კიდევ სხვა, მაგალითად ახალციხე, თელავი, ამბროლაური და ასე შემდეგ.
და მე კიდევ ერთხელ ხაზს დავუსმე. დაყოფისა და აი ამ ფორმის წინამდე არა ვარ, მაგრამ მოდით ახლა ერთ ძალიან მოკლედ გეტყვით, რომ როდესაც ოჯახი იყოფა ახალგაზრდა ოჯახდება და იმას ედმამიშვილებიც აყავს, სასურველია, რომ ის გადავიდეს ცალკე საცხოვრებლად და ქონდეს ეს პირობები. მაგრამ როცა არ აქვს ეს პირობები, რჩება იმ ბინაში და რაღაცა ფორმით ხდება იმ ბინაში განთავსება მთელი ოჯახისა. ეს გამოწვეული არის ყოველთვის ეკონომიური მდგომარეობიდან. ამიტომ მე გეტყოდით, რომ დღეს არ აქვს ის ფუფუნება ჩვენ სახელმწიფოს, რომ აი ეს დაყოფა თვითმართველი ქალაქისა და რაიონისა მიიღო. იმიტომ რომ საკმაოდ სერიოზული ხარჯები არის, ხარჯები არც ახლა გვაკლია, მაგრამ ამას კიდევ ემატება ის ხარჯები, აი მაგალითად ორი საკრებულო, ორი ხელმძღვანელი აღმასრულებელი ხელისუფლებისა, ნუ მერი მაშინ გამგებელი ესე ვთქვა, და ეს ყველაფერი უბრალოდ აი შენობა აიღეთ, შენობებიც არისო მაგალითად იმ დონეზე ჩვენთან, ზოგან დაქირავებული იყო, ზოგან ასე, და მე ფიქრობ ამისთვის ესე ნაუცფატები გადაწყვეტილება იყო ის დაყოფა და თვითმართველი ქალაქი და ცალკე მუნიციპალიტეტისა, და ფიქრობ ამ ეტაპზე ეს არანაირად არ აზიანებს, ეს არის უბრალოდ კიდევ უფრო დემოკრატიისა და ასე ვთქვათ თვითმართველობის უფრო კიდევ დანაწევრების ფორმა არის, რომელმაც შეიძლება უკეთესი შედეგი მოგვცეს, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლები ადამიანები არიან თვითმართველ ორგანოში, აქ მე ამორჩეველთან მაქვს საუბარი და ამასთანავე საუბრობ ასევე იმაზე თვითონ მუნიციპალიტეტის მოხელეებზე, ამასთანავე მარჩეულ ხალხზე, ფიქრობ რომ აი ეს მომენტი შეიძლება დადგეს, მაგრამ ეს უნდა იყოს ყველანაირად გამართლებული. ამ შემთხვევაში მე ვიტყოდი, რომ ეს უნდა იყოს გამართლებული ამასთანავე პირველ რიგში ფინანსური მდგომარეობა და ჯერ ჩვენს ქვეყანას არ აქვს ეს მდგომარეობა, რომ ეს ყველაფერი დალადეს იმ დონეზე. ამიტომ იმ ეკონომიკის გათვალისწინებით, რომელიც მოქვს გაერთიანება, მე ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ჯერ მზად არ ავარ იმ დაყოფისთვის. ხოლო როცა იქნება, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მუნიციპალიტეტი კიდევ შეიძლება უფრო კიდევ წვრილად, ასე ვთქვა, წვრილად კი არა, უფრო მეტნაწილად დაიყოს. ბატონო დავით, კითხვა სწორედ ამასთან დაკავშირებით, დაგისტომ სამწუხაროდ თქვენ უარი განაცხადეთ თქვენ ოპონენტებთან ერთად ეთერში დაჯდომაზე, ამიტომ მე მიწევს ოპონირება მათნაცვლად თქვენთან და ყველა იმ პრეტენზიას, რომელიც მათ გააჟღერეს ცოტა ხნის წინ ჩვენს ეთერში და ყველა იმ შეკითხვას მე დაგისტომთ. ამ შემთხვევაში არგუმენტი ის, რომ იქნებოდა მეტი ხარჯები, ახსენა სწორედ ოპონენტებმაც თქვენმა, რომლებიც ცოტა ხნის წინ იმყოფებოდნენ, ექსპერტმაც ისაუბრა ამასთან დაკავშირებით, თუმცა ისაუბრა იმაზეც, თუ როგორ შეიძლებოდა აგვერიდებინა თავი ამ ხარჯებისათვის. თუმცა ალბათ უფრო მნიშვნელოვანი მაინც ის საკითხია, რატომ მიიღო მაშინ ხელისუფლებამ, თუ ამ ხელა ხარჯები იქნებოდა გადაწყვეტილება 2014 წელს, რომ გორს ქონოდა თვითმართველი ქალაქის სტატუსი. და რა მოგცა იმ სამმა წელმა, რაც ეს სტატუსი ჰქონდა ქალაქს? ხო, თავიდან მე გამარტავ, რომ მე უბრალოდ ვერ მომიხერხდა აუდიტორიაში მანქანებზე თქოს და რაც შეეხება ონლაინიდან ჩემი მათთან ასე ვთქვათ ოპონირება ძალიან არ გამოდის და ამიტომ ფიქრობ, რომ ისევ აი ამ ფორმით როგორც მიმდინარეობს ჩვენი ასე ვთქვათ საუბარი, მე ფიქრობ ასე ჯობია. ეხლა რა შეეხება ამ თემას, რომ რატომ მაშინ, რატომ მიიღო და ეხლა მე რატომ მოხდა. Ну, მოგეხსენებათ, რომ მაშინ კოალიციურ ხელისუფლებაში და მთავრობაში იყო სხვა მინისტრთა კაბინეტი, სხვა ხედვები იყო და ეს გადაწყვეტილება მიიღეს, სხვათა შორის ამ გადაწყვეტილებას ხარს უჭერდა ბატონი ბიძინა ივანიჩვილი. მაგრამ ნუ მოხდა მე, როდესაც ერთ-ერთი ძლიერი კონსულტალისტი და ამასთანავე კანონმდებელი არის ჩვენი პარტიის თავმჯდომარე გამორჩეული ბატონი ირაკლი კობახიძე და მან დაასაბუთა, რომ რატომ ჯობდა ისე მოხდარიყო გაერთიანება. Ну თვითმართველობის კანონს ნამდვილად ვერავინ ვერასწავლის ბატონ ირაკლის, მე მქონდა მასთან უშუალოდ საუბრები ამ თემაზე. ეხლა მე
cargat gamiget, mă pare da ucire, îmi dau pasat. Da, mere gaertie, ne pusta, ai titcos ragața, șeu s-a bănuit bașim, modis, magram. Nu, mașin, tot ai set, targaze, vihau, ce e de la opoziții, dar musulii halki, pe la fel se mi-i biodi trogorici, tai saris democratii, se pepe, nișani, uprom, da, opa, este ganațele. Magram, rodesat, mohta, uprom, ușual, saubari, da, chipo, saubari pe aramato martfaze, aramedim kinaserze, da, imbuchierto bebze, romelic, de marto, megetuitro, calia tuli uchierto bebze, carmoicna, am or municipalitet chors. Es realubari, ehla carfulia bavi, ma ce se carga taravica rafosos. Da, picro brai mandatski moumza de belivi pavi, ce da, ai gamul din ariache, da, am coila ferma, da, mitumete schabaton iraclistan sau barma, mi-mi pana. Im radat fătile, m-am deruamet, am zis, ce n-ar avea, în zabda popuscus. Da, mi-am harit da ucire, oreta, mi-am ce gaier tia de bas. Mi-am zis, un ați zis, gonia tro, amiti, calaki status e tmeva, trans istoriu calak scor, se saris, arasori, arasori mit goma, tuitmartveli calaki da municipal, se saris, moțhobari, ubralu, tuitmartvelo biserte, tiformari, moțhobica, da, pie, tuitmartveli calaki. Ehla, როგორ შეიძლება მაბატი ეხლა ეს გადასულს დავაკეთე ამბროლაურ ქალაქი დაუძახო ამბროლ თვითმართველი ქალაქი არა ამბროლაურ ქალაქი ერთი ბეწვი ერთი დაბას ტიპის ის არის ხო მაგრამ გორი ყოველთვის ქალაქი იყო ეს სტატუსი არ დაუკარგია მაგრამ ეს იყო მოწყობა აი ამ მოწყობას და ამ დაყოფას მე როცა ღრმად ჩავწვდი ვიფიქრე და მივიღე გადაწყვეტილება რომ ამ ეტაპზე გაერთიანება ბევრად უფრო მისაღები იყო მუნიციპალიტეტისთვის ამორჩევლებისთვის და მთლიანად ქვეყნისთვის. ბატონ დავით, გარდა ფინანსური ხარჯებისა, რაზეც საუბრობდით, აქ არის ლაპარაკი ალბათ იმაზეც, თუ რამდენი კადრი იქნებოდა დასაქმებული, რამდენი საჯარო მოხელის ხელფასი იქნებოდა გასაცემი, როდესაც ფინანსურ ხარჯებზე საუბრობდით. მეორე მხრივ, ეს არის ორი დამოუკიდებელი ბიუჯეტი ერთმანეთისაგან. Ეს არ იქნებოდა დაუშვათ სასარგებლო გორისა და გორის რაიონებისათვის მაშინდელი ფორმით. Აი, კარგად გამიგეთ მე რომ ხლა რო ავიღოთ შედარება და ის ბიუჯეტი 2014-17 წლების და 17-21 წლების და შესრულებული სამუშაოები ქალაქში და რაიონში. Ვერ მოვა ნამდვილად ის 2014-17 წლების ასე ვთქვათ, ნამოქმედარი და შესრულებები ამ 17-21-თან შედარებით. Აი, მითუმეტეს, რომ 17-21-ის გაერთიანებული, მაშინ დაყოფილიყო და საცალკე ბიუჯეტი ჰქონდა. ხო, და რაც შეეხება ახლა, მე ნამდვილად დიდი გულისყურით ვიყავი, რომ იყო კატეგორია, რომელიც იძახდა, რომ აი ამ გაერთიანებით სოფელი დაიჩაგრება, ანუ რაიონი, რაცა იძახდა ქალაქი. Ამასე უნდა კითხოთ. Არცეც არ ქონია პრობლემა, ყველა პრობლემა, რომელიც იყო, რა თქმა უნდა, პრიორიტეტული, ყოველთვის ცხდებოდა შესაბამისად. Აქ არ იყო ეს კითხვის ნიშნები, არ ჩნდებოდა. Მე მგონი ვერ იყოს, აი აგერ არიან დღეს ის საგრებულოს წევრები, მაჟორიტარები, შესაბამისი ადმინისტრაციული ერთეულებიდან და შეგიძლიათ თითოეულს გამოკითხოთ, რომ მათი დაყენებული საკითხი თუ ის იყო პრიორიტეტული, ის იყო აუცილებელი, არასოდეს არ ყოფილა, რომ მაგალითად ქალაქის თემას, სოფლის თემა გადაეყარა. Ამ პირიქით. Აი, ჩვენ არაერთხელ ყავს ხოლმე ბატონო დავით ამ თემასთან დაკავშირებით, ძალიან ხშირად გვქონია საუბარი ჩვენ სტუდიაში, ალბათ არაერთხელ იყავით თქვენც ამ თემაზე ჩვენი სტუმარი, ძალიან ხშირად თქვენი ოპონენტები ხოლმე ოპოზიცია აკრიტიკებს ადგილობრივ ხელისუფლებას. Აი, ერთი ყველაზე ეს გამოკვეთილი საკითხი, რომელიც მახსენდება, ტრენაჟორებთან დაკავშირებით. Როდესაც ტრენაჟორებთან დაკავშირებით, რომელიც არის, ანუ სპორტულ მოედნებთან დაკავშირებით, რომელიც არის თითქმის ყველა სოფელში გორის მუნიციპალიტეტში. ლაპარაკია ამაზე, ანუ როდესაც თქვენი ოპონენტები ამბობენ იმას, რომ მათ ისინი მომხრეები არიან, რომ გორს ჰქონდეს თვითმმართველი ქალაქის სტატუსი, როდესაც ისინი ხაზს უსვამენ, რომ ბიუჯეტი უნდა იყოს გორისა ცალკე, როგორც ქალაქის და რაიონების ცალკე, როგორც სოფლის, ისინი სწორედ აი ამ მაგალითს იშველიებენ ხოლმე, რომ მაგალითად სოფლებში მოსახლეობის დიდ ნაწილს ტრენაჟორები არ უნდოდა და შეიძლება უნდოდა პატარა სპორტული მოედანი, სკვერი და ასე შემდეგ. Ანუ
centralizebulat gorshi ar unda tsqdebodes daushvat mejuris khevis mosakhleoba ra ასე ვთქვათ სიკეთეების ისარგებლოს მე მაპატიე ჩაგიჭერებით მაგას სიცრუე არის თქვენ კარგად იცით რომ ორი პროგრამა მუშაობს სოფელში ერთი არის ეს სახელმწიფო პროგრამა არის სოფლის პროგრამა თქვია ასეთი რომელსაც კრებები თვითონ წყვეტავენ რა არის გასაკეთებელი იმ შესაბამისი თანხის საშუალებით რომელიც გამოყოფილი არის მათ ადმინისტრაციულ ერთეულზე მათ სოფელზე და ამასთანავე ჩვენ ერთ-ერთი პიონერები ვართ გორის მუნიციპალიტეტი ჩვენ გვაქვს კიდე სამოქალაქო ბიუჯეტირების პროგრამა რომელიც იგივე ну იგივე რა კუთხით რომ მოსახლეობა აკეთებს თავის არჩევას და ამასთანავე კიდევ არის როდესაც მაჟორიტარი მერის წარმომადგენლები წლებიან ბიუჯეტის დამუშავების პერიოდში მოაქვს პრობლემები რომელიც მათ ადმინისტრაციულ ერთეულს და მათ სოფლებს გააჭრიათ და აი ამის გათვალისწინება ცდება კიდე და კიდევ ხაზს გაუსვენ რა თქმა უნდა პრიორიტეტები ყველგან მუშაობს ეს პრიორიტეტები ჩემი მოგონილი არ არის ეს არის შემუშავებული და ტყუილსარგებლო თუ გეტყვი ეს არის საერთაშორისო დონის პრიორიტეტები ამიტომ მე ვფიქრობ რომ ეს არის სიცრუე ან უცოდინრობა როდესაც იძახია რომ იმას თავის ბიუჯეტი არ აქვს ზუსტად თავისი ბიუჯეტი აქვს და ზუსტად იქ ვიღაცა ერთი პირი კი არ წვეტავს წვეტავს ამ ყველაფერს კრება რომელიც შედგება იმ მოსახლეობისგან და ამ მოქცევისგან რომელიც იქ ცხოვრობს კი ხა ბატონო დავით ამაზე მე შემიძლია დოკუმენტები მოგაწოდოთ და მე ჰაერზე არ ვლაპარაკ მარ მიყარ საერთოდ რა თქმა უნდა აი კიდევ ერთი შეკითხვა თქვენ თქვით რომ იმყოფებოდით იმ საკრებულოში და თქვენ იყავით მხარდამჭერი როდესაც გადაწყდა გორისთვის თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭება ანუ აი ამ სტატუსს მაინც აქვს თავისი დადებითი მხარეები ჩვენ ვისაუბრეთ და თქვენ განმარტეთ დაწვრილებით თუ რა არის მისი უარყოფითი მხარეები ის გამოც ის იქნა დაწუნებული ეს ფორმა და შეიცვალა გორის როგორც მუნიციპალიტეტის სახელით ახლა რომ ვისაუბროთ რა იყო და რა არის ის დადებითი მხარეები რომლის გამოც თქვენ თავის დროზე დაუჭირეთ აი ამ სტატუსის გორის თვითმმართველი ქალაქის სტატუსის მინიჭების საკითხს კითხვით კიდევ და კიდევ ფინანსებთან და იმ მდგომარეობასთან არის რა თქმა უნდა იმ სოციალურ მდგომარეობასთან დამოკიდებული ყველა ეს პროექტები რომელიც იყო და არსებულია და შეიძლება მომავალშიც განხორციელდეს ამ მეკითხოთ რომ კარგ ცხოვრებაში ხა ჩვენ როდესაც მე უცხოეთის პატარა ქალაქების ბიუჯეტები შემისავლია და ну ერთხელ ქონდა კიდევაც მერთან საუბარი რამდენი გაქვს ბიუჯეტი ჩვენი უკვე იწოდა და თქვენი ბიუჯეტი რამდენია და ну არის და ბოლოს ვიტყვი ამიტომ არ გეუბნებიათ რომ ბევრად დიდია ვიდრე ჩვენი ну ეს ჩვენი სამის გაწვდენის პრინციპი არის და იქ როცა შენ იმ ელემენტარულ გადაწყვეტილებებს ვერ იღებ რომელიც აუცილებლად უნდა გააჩნდეს თვითმართველ ქალაქს მუნიციპალიტეტს ხო ну იქ სასაცილოა უკვე რომ цаრიელი სახელი ერქვას თვითმართველი ქალაქი ხო აი მე გეტყვით ახლა მე ხშირად მაქვს ხომ ამ თემებზე საუბარი მე აი მე მინდა ისეთი მუნიციპალიტეტი რომელიც ყველა საკითხს თავის ამომრჩევას თავის მოქალაქეს გადაუწყვეტავს აი მაგალითად ახლა ჩვენთან მართვის უფლება როგორც იყო ერთ-ერთი ჩემი დამსახურებათაც თვლი რომ ტრანსპორტის მართვის უფლება მუნიციპალიტეტმა მიიღო ხო აი მართვის უფლება ქონდა ქალაქის მუნიციპალიტეტს და ვერ ახორციელებდა იმიტომ რომ ზუსტად ხელი შემჩნელი იყო ის დაყოფა რომელიც აი ვერ დალანდა ანუ ახლა იმ თემაზე აწვა მე მინდა ისეთი მუნიციპალიტეტი როცა ყველანაირი სადავე ყველანაირი მართვის უფლება იმ მუნიციპალიტეტის არჩეულ ხელმძღვანელობას ეკნება აქ არის საუბარი არამატო ტრანსპორტზე აქ არის საუბარი მაგალითად ეხა ჩემთან რომ მოვიდეს წყლის საკითხი უნდა გადაუწყვეტო ხო წყალი არ არის იმეში რა ქვია მუნიციპალიტეტის ესე ვთქვა მართვაში ელექტროენერგია კერძო სექტორსა მაგრამ მართვის უფლება რო ქონდეს ძალიან კარგი იქნებოდა უამრავ პრობლემებს ეჯახება ჩვენი მოსახლეობა ანუ ჩვენ ისევ სისტემის პრობლემაზე ვსაუბრობთ ბატონო დავით ახლა როგორც სისტემის პრობლემაზე ვსაუბრობთ რასაც ძირითადად თქვენი ოპონენტები ასახელებენ ხოლმე და არა ვართ მიჩვეული რომ ამაზე ხელისუფლება საუბრობს რას უსმენ მაკა რას უსმენ ვიცი ხასმე რომ აი მე ასეთ იმად მიმაჩნია რომ
თვითმართველობა ან დეცენტრალიზება აკლია მართველობას ჩვენს ქვეყანაში. თვითმართველობას აკლია ძალიან ბევრი კომპონენტი, მაგრამ ამ კომპონენტების ასე როგორც შევსები მივიღებთ მხოლოდ ფურცელზე. Თუ ეს ფინანსურად არ განხორციელდება და ამისი ბერკეტები არ გვექნება, აი მივიქნებით ის თვითმართველი ქალაქი, რომელიც იყო ამის წინ 2014 წლამდე და ის გორის მუნიციპალიტეტი, რომელიც იყო 15-17 წლამდე. Მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ ეს ყველაფერი ისე და ისე საზღაუსო ფინანსებთან არის დაკავშირებული. Unde da vizcot, ce ratma, unde am teme de mușaoba, este teme de unde ai scalului, im doneze ro, practicul, practica zi, dar realul baze, ca sunt list teorie bi, da, ai mașini unde am mohte supra iz da hopa. Romel sa n-am bila, im dros me mi vesal me vidam, har sa da uce. Am et auze ce zatara. De asta ai bolo, ki tu has tagi somt, principi și mi vin replucă, tu când spas suhat imas rasat, rad sot ahnist inga așgeret, me minda da me kitha, tu dad geba goris tu isklavac, tu it martoli kalaki status is mini ce bis sakit hi, tu când iknevit tu ara, ima da mi ane pșoris, romelic m hars da ucer sa iam sakit hzradgan, tu când hart ahal moțovi sakrebulos, kartuli oț nebis si is piruli nombri ce sulit euri. Ebatonul. Mesmis, Isevda Isev, Hazga Usmev, Esunaipos, Satmaut, Asepat, Ger, teorie, Vitala Gebulida, documenturat, Leila Peruna Condes Gauli, Mepicrobro, Coleve Vicari, Ceasat Arabeli, Amtemevze, Mosah Leopat sunt Zatunaipos, am spus. Trebuie să-ți dai el duce, ce? Aget, Uamravi, Sabak, Socialul Celci, Televizie, Epsi, Azeci, Uithotro, Bugetis gafnulis procesi miigot man khalkma munatsiloba, magra erti da igive randomime ateuli adamiani modis da isini tsno taviati saris, magra me imas uzakhi ro upro partomashtabiani chartuloba unda ikos mosakhleobidan. Ekhla amas amasats imas abraleben, raktia ase vtkat merias da sakrebulos ro chartuloba rom araris, magra me vekhvetsem suqelas. Ai elementaruli, rotsa საბუქალოკო ბიუჯეტირების პროგრამას განვიხილავ. მოყავს ხვეწნით ხალხი, რომ მოდით, ხალხო, აგერ იმას გიკეთებ, არჩევანი გააქვს, ტრენაჟორი გინდა, იქ სკვერი გავაკეთოთ, პატარა მოედანი გირჩევნიათ. არ მოდია, მოდის ნუ რამდენიმე აქტიური ადამიანი. ხო და მე ვფიქრობ, რომ აი ჯერ მოსახლეობაც არ არის ამისთვის მზა. ყველას უფრო აი სოციალური და ეკონომიური მდგომარეობა პირდაპირ აფიქრებინებს, რომ აი მერას მივიღებ, მერას მივიღებ. ეს ცოტა არ არის, სწორი მიდგომა არ არის, მე შეფასებას არ გავაკეთებ ამ მიდგომისას. მე ვფიქრობ, რომ უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული არამარტო არჩეული და მოხელე იმისი მუნიციპალიტეტისა, ამასთანავე ამომრჩევლებიც და თვითონ ის მოქალაქეები და მე ვფიქრობ, რომ როცა იქნება, დადგება ის მომენტი, რომ ჩვენ მზად ვიქნებით, მენტალურათაც და ამასთანავე ეკონომიკურ თვალსაზრისით, მე პირველი მხარს დაუჭერ, აუცილებლად მხარს დაუჭერ, პირველი დაუჭერ, როდესაც უკვე ჩვენ მენტალურად და ეკონომიკურად მზად ვიქნებით უკვე ამ პროცესისთვის, პირველი ვიქნები მე, რომელიც მხარს დაუჭერს ამ დაყოფას. Მადლობა მინდა გითხრათ ბატონო დავით იმისათვის, რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას, იმისათვის, რომ გაიცით საზოგადოებისათვის საინტერესო კითხვებზე პასუხები და დაგემშვიდობოთ ნახვავთვის. ძალიან დიდი მადლობა. ამ თემებზე მე მინდა, რომ უფრო მეტი იყოს დისკუსია, მაგრამ არა ისეთი აი ოპოზიციურად განწყობილი. მე ვფიქრობ, რომ აქ უნდა იყოს უფრო დამაჯერებელი, უფრო დოკუმენტური, უფრო ასე ვთქვათ, იმ კვლევების საფუძველზე, რომელიც აი სხვადასხვა თემებში ჩაუტარებია თვითონ მუნიციპალიტეტს და ამასთანავე არასამთავრობოებსაც და აი ამის საფუძველზე და მოსახლეობის ხმის საფუძველზე უნდა მოხდეს აი ეს დაყოფა და თვითმართველი ქალაქი და ცალკე კიდევ გამოყოფა იმ მუნიციპალიტეტისა, რომელიც თვითმართველობას თვითმართველ ქალაქს გამოეყოფა. Ნამდვილად, ასე მინდა კიდევ ერთხელ მადლობა გითხრათ. ნახვამდის. დიდი მადლობა. ნახვამდის.